махсус ერთი სომეხი ქალი იყო კარინა ერქვა ბავშვთან ერთად ჩარჩენილი აფხაზი მეუღლე ყავდა მეუღლე გაქცეული იყო და ისეთი ცხარე ცემლები პიროდა და მე და აი ნუგზარა ლაზარიშვილი კურდღელას რო უძახით მე ვთხარი კურდღელ მოდი გავიყვანო ცოდო ეს გოგო რა შვილია ჩვენ შვილები ყავს მეთქი რა აქ ადამიანები ვართ ყველა მეთქი რა იმიტომ კი არა რომ სომეხია იმიტომ ადამიანია ჩვეულებრივად რა გავიყვანეთ მე და კურდღელა გავიყვანეთ ისეთ ადგილას რომ წავიდეს რა ბავშვი ტიროდა და ბავშვს მივეცი ერთი ტყვია სხვა რა მქონდა მე ავტომატის ტყვია მეთქი ითამაშოს რა ბავშვი გაჩუნდა სამი წლის იყო ორი წლის იყო არ ვიცი ნუ ბავშვი დატკი დადიოდა მამ ხელში აიყვანა დედამ და იქ რო გავედით დედამ გამოართვა ბავშვ ტყვია და მომცა მე მეოთხარი რა თმინდა ბავშვმა ითამაშოს მეთქი რა არა დიდი მადლობა ღმერთმა დაიფაროსო, დიდხან გაცოცხლოთ ღმერთმა, მაგრამ თუ ტყვია მოკვდა, არ იფიქროთ, რომ ეს ტყვია არის. როგორ მახსოვს, ეხლაც მახსოვს ეგ მომენტი რა. კურდღელა მალე-მალე წავიდა, წავიდა, წავიდა. აი ეხლაც ვიხსენებ რა, იმ გოგოს თვალებს, როგორ სევდიანი თვალებით მეყურებდა. და იმ ტყვიას, ის ტყვია მის მერე სულ მქონდა პარტოპეიში. რაჟოკში აღარ ჩამედია, სულ მქონდა პარტოპეიში. ო რა ვიცი ერთ-ერთი მეშინოდა ტყეში ტყეთ არ ჩავარდა მოკვდე პრობლემა არ არის და კიდე მაგრამ მეშინოდა ერთი ღამერო დავჭი სიმონებში აი მაშინ მაგრამ შემეშინდა იმიტომ კი არა რომ ეხლა ომში ხარ სიკვდილს თვალებში უყურებ იმიტომ მეშინოდა სულ რომ თუ რამე მომივიდა თუ აქ მომკლეს ძაღლების სათრები უნდა გავხდე და ჩემი მიწაც არ უნდა მევირსოს, ჩემი ბოლნისის მიწა, მაგრამ ჩემთვის საბედნიეროდ გადავჭით რა.